ეს არის ძალიან მასშტაბური პროექტი, რომელიც ახორციელებს გარემოს და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ველური ბუნების სააგენტო. პროექტი ხელს უწყობს ნაკადულის კალმახის პოპულაციას, ბიომრავალფეროვნების მდგრად მართვას. დღეს ეს პროცესი ჩატარდა ცაგერის მუნიციპალიტეტში. მიიღება ისეთი აბორიგენული ჯიში, რომელიც ადვილად ადაპტირდება გარემოსთან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და ძალიან დადებითი არის ეკო ბალანსის დაცვისთვის. მოსახლეობის სახელით მადლობა მინდა გადავუხადო სოფლის მეურნეობის სამინისტროს ველური ბუნების სააგენტოს წარმომადგენლებს, რათა მათ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელეს ცაგერის მუნიციპალიტეტში. მუნიციპალიტეტის რამდენიმე მდინარეში მათმა გაუშვეს წითელწყნიკებიანი კალმახი, რომლის განვითარება და გავრცელება მოხდება ჩვენს მდინარეებში. ეს არის მნიშვნელოვანი პროექტი, რა თქმა უნდა, ველური ბუნების განვითარების ხელშეწყობის საკითხში. დღეს ცაგერის მუნიციპალიტეტში პირველად მოხდა წითელწინკლებიანი კალმახის ქვირითის ჩაშვება მდინარე ჯონოურში, მდინარე ლაჯანურში, მდინარე კვერეშულაში. მადლობა მინდა გადავუხადო სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ველური ბუნების სააგენტოს ბიომრავალფეროვნების განვითარების ხელშეწყობისთვის ცაგერის მუნიციპალიტეტში.